ჩვენ ვსაუბრობთ შემოქმედებით კრიზისზე, შემოქმედებით პროფესიებში ცხადია და რა არის უფრო შემოქმედებით ვიდრე რეჟისორი, თეატრის რეჟისორი. მით უფრო ავტო დიასამიძე გახლავთ ჩვენი მესამე ბლოკის სტუმარი, მოგესალმებით ავტო. და რამდენად შეგხებიათ ეს შემოქმედებითი კრიზისის პრობლემა და თუ შეგხებიათ რაში გამოხატულა ეს, იმიტომ რომ მაინც ადამიანი ახალგაზრდა ბობოქარია მისთვის კრიზისი როგორც ესეთი, რა ვიცი, რამდენად წარმოსადგენია. Მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. Და საინტერესო თემა არის ეს, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენ ახლა ვეხებით თემას, რომელიც კურსებს მიღმართება ხოლმე და არ გამოდის ესე სამაშკარაოზე, არ გამოდის საბოლოო პროდუქტის სახით, ხო? მაგრამ ხო, ეს არის თანამდები პროცესი, რომელიც მოიცავს ყველაფერს, ძალიან ბევრ რამეს და აუცილებელია თან იმის გათვალისწინება, რომ აი ეს თითქოს კრიზისი ჩვენ უნდა აუქვათ როგორც ალბათ თქვარი ბენზინი, მე ვიტყოდი, ესგვარი გარდამავალი მომენტი, საიდანაც მეორე უკვე იწყება რაღაც მნიშვნელოვანის კეთება ალბათ. მაგრამ აი როდესაც რეჟისურაზე გვაქვს საკითხი, რეჟისურაზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ ესეთ მანქანაზე, როგორც თეატრია, ხო? ცოტა რთულია, წინა სტუმარს უსმენდი და მწერლობაზე შესანიშნავად ვსაუბრა და აი მწერლებს კიდევ უფრო ალბათ აქვთ და მხატვრებს, აი რაღაც ერთი ადამიანი, ხო? მარტო თავის თავთან მათ კიდე აქვთ ამის ფუფუნება, ასე ვთქვათ, რომ უფრო მეტი კვლევა ქონდეთ საკუთარ თავს და კრიზისს დავარქოთ კვლევა საკუთარი თავის, ხო? ეს არის ალბათ. აი რეჟისურასთან მიმართება შეძლოა რთულია, იმიტომ რომ რეჟისურა ხელოვნების შემოქმედების გარდა ეს არის ორგანიზება, ხელოვნების ორგანიზება. აი როგორ უნდა მართოთ ჩვენ შემოქმედებითი კრიზისის ორგანიზება, აი ცოტა არ ვიცი როგორ ხდება ეს. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა მოსამზადებელ პერიოდში სანამ შენ უშუალოდ შეხვალ სარეპეტიციო სიას, შემდეგ შეიძლება კიდე უფრო გაუდეს ეს მწერლთან დაკავშირებული ეს რაღაც. უფრო გაოს ეს საკითხი, ოდესაც შენ მუშაობ მასალასთან. აჰა. შეიძლება იყოს ესეთი რამე და ხო, კრიზისი აი ალბათ, ვიცით, მე ვფიქრობ საერთოდ თეატრი ზოგადად რაც არის, ხო, ეს არის ნუ პრიმიტიული გაგებით. ეს არის რაღაც თამაში, ხო, რაღაც განსახიერება. ან რაღაც სულიერის, ან ვინმე ადამიანის, ან ასე შემდეგ, ხო, რომელიც მოხსოვარი დროიდან იწყება, ხო? აი ამ შემთხვევაში, როდესაც აი ადამიანო პირველად სადა, რომ სადღაც კოცონთან მომენტებზე ნადირობის შემდეგ, როდესაც წამოდგეს ფეხზე და დაიწყოს ფიზიკური ჟესტების რაღაცის განსახიერება, სადაც მე უცრად საზოგადოება აღმოაჩენს, რომ ეს თურმე ბელადის პაროდია ხომ არ არის, ხო, ბჭყალებში, ან ეს განასახიერებს ამას და მოდის ემოცია შემდეგ, ხო? აი შეიძლება ითქვას, რომ ეს კრიზისის შედეგია, როდესაც გახდა მოთხოვნილება იმისი, გაჩნდა საჭირო მოთხოვნილება, რომ შენ რაღაცა გააკეთო არა პირდაპირ გზით, როდესაც არ არსებობს ბერკეტი, რომ შენ გამოხატო შენი თავი აი ისე როგორც მიღებულია, ხო? და შენ ცდილობ უკვე მიმართო სხვადასხვა ხერხებს. ეს იქნება თამაში, თუ ეს იქნება სიმღერა, თუ ასე შემდეგ, ხო? რა თქმა უნდა, ეს არ არის ბუნებრივი მდგომარეობა ადამიანის, რაღაცის განსახიერება. ეს მეორე შეძენილი მდგომარეობა, რომელიც რა თქმა უნდა ალბათ კავშირია კრიზისებთან, როდესაც არ არსებობს რაღაც ბერკეტი, რომ შენ ცადო შენი პრობლემის გამოთქმა პირდაპირ გზით და იწყებ უკვე ძიებას სხვადასხვა რაღაცეების. ორგანიზებაზე ვთქვათ, თქვენ ახსენეთ ეს სიტყვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, კრიტიკულად მნიშვნელოვანია რეჟისორისთვის და ხო, ეს არის სივრცე, სადაც ადამიანები ერთმანეთთან თანამშრომლობენ და აი ამ თანამშრომლობის შედეგი გადის შემდეგ მაყურებელთან. შემოქმედებითი კრიზისი შეიძლება დაუდგეს ნებისმიერ ადამიანს, გასაკვირველია, ეს კრიზისი შეიძლება დაუდგეს მსახიობსაც. შეიძლება დაუდგეს როლზე მუშაობის დროს და შეიძლება დაუდგეს როლზე მუშაობის გამო. როგორ აორგანიზებს აი ამ საერთო კრიზისს ერთი ადამიანიდან წამოსულ საერთო კრიზისს რეჟისორი? ისეთ თვითონ ეს საქმიანობა მოიცავს, როგორც უკვე თქვი, ბევრ რამეს ერთდროულად და ეს ასევე მოიცავს ფსიქოლოგიასაც, ჯარბად მე ვიტყოდი, მოიცავს ორგანიზების გარდა კიდე ბევრ სხვადასხვა რამეს. ამიტომ ისეთ
Regizorii sunt cultuși aris mândri, nu mulți romsăți găurile acțiune, asta nu s-a mai debeli perioadă, pro metodul de schiș. Pirul a de aris este textan mușal, bă, dar regizorii sunt de cu când arceni componente bine mate, bă, cu la persoană. Rătăm unde sunt zile, dar mă câte bulgăm de la dumzat, harșen, am tu im simți mi s-a sătze văt. Dar am de la șegilia martul procesi, ho. Este zâm nișnul, ho, ro, năhet structurul a tari teatrii se modcobili ro. Și ar regizorii caus, tehnicuri regizorii, nu gurze ectans, ectani caus, ectim s-o, nu gurze da, ectim da, tau și ar ca uberos, mă gândesc, ar se bus gurze vira, sau ar se bus, ar se bus, nu mă voli și mă perhebeli, perchete vira, ar se bus, ghidei se teatri. Roșin, nu a herho, procesul este orad martua. Dar când Adam e nebivor test, nu. Titonul este receptore, pe hora, ce e mucmedis, gindar, gindar, și ar tamu chide buli. În procese și romanii sunt scăurat, ha? Este tal zâldat, ane bietar, xte bem agram. Și cu altuiesc chartul, iar cu altuiesc curat de bietar, imistuiesc ro reagire bem uachtin, așa încât eu coșien ușor să acmienu băși. Am văzut zâmbe ura mezie, dar mă cîte boli, tu rogurți arii mărtebe procese. Am văzut că este tot scăli organism, rogurți teatri, ha? Am arătat măcure bile. Ai rămas moș mete zâmbe uri rame. Televizor și gazul își ujete, ți că, și elibau sus xana irat, zâri mărtos sucule, zâri modgine. Într-o esare scade de aici ulim rauali, goli, irtmani, tanda, oela prizgatula, are și eu zrebele. Și zăbam să te șede gizgatula, zalin rtulia. Miu, că dodim se roșenit, scap, nebismir, nebismir, ameze mușau, bas rogorț, și întâi scuze, zem nișnul, ar cardam te hrăvat, momenti, ho, tam izgare și argamu de subrăut. Ai, ar, miu, că dodim se roșenit, ar se bot zalin beuri, saham zvonel, rugur, unde gachete se. Asta o zdan, gamot stile beuri. Mai înțes, îmi denat beuri am izgan, știi că vreo zâr tulia, cu un tine să argaut fol travas travas, e bine tumtă, am izgan și atunci când argam o vară perio, atunci când unde e cos, uela perio, mar ars, adem ien un factor izanian, nici nu doamni am profesie. Unde gat fol beuri ram, umete să bășes rol, te spui că uela perio. Maximalurat să dai zhuiot, să iei pe. Magram mai ți trebuie, dar și asta cum e, rudeș să te ertir goli mai ți, ar să fie idealuri modeli, ar să fie tine. Odsneba, regizorul, idealul spectacol. Este tirame. Ai esrod gamovides, unda ceajdes oelar goli ertmaneci. Este tir goli cu care gamovides cu care oelar schodeshua în alte epșe. Amitom, cum să es mizania, o să văd un arse bobdes, idealul ăsta. Ambuben, ro. Telit horbe, tu am să cumeșihar. Urisami spectacol gamogivor, amitom. Ce să zici, nu e. Idealul spectacol. Ai, rău pe creație, idealul spectacol, aris ideea, aris oțineba. Este idealul spectacol, e roșetges, homer gamoizo, se seț crizis, se numește David Crisis, dar idealul e roșa mihceulia, principiul e metira gaunda gage. Idealul este idealul svega gage. Ratma unda, ho, sar, idealul este samparul, este samparul. Dar e samparul, e samparul, e samparul, e samparul, e samparul, e samparul, ai Arian regizorii romblemați, martla mi-a acces tău și carierul picăps, dar trebuie să-ți scau în ta, trebuie să mați și pe serviciu să am bopt, ici s-a helopa, tcuat, ai, ho, talia gansa cu trebuie preza, ici stau și sa cu iară, pe șet stomari, ho, ho, tu nu ți-ai zis și eu tobas, ho, te-ai zis cartul teatru și șet stomari, ho, are, este, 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 ai risc harze unda iar se bos. Magritan picropro, regizorii, ai zis, da, mi-am zis, s-a neirat, mi-a tolit barșe uțilia, dar am profesist, tu stai, dar ne-am bebe, da, munge, bă, stolpa si, kneba, și s-a bamisat, mi-a uhedavat, mi se rog, idealul spectacol, cu tad ca unda cu el apara, cu smagram, rac, nas, ai rogul. Hop, bho, s-a interesat tema se, ne-am dat idealuri. Ce trari, rodisat, Holtu s-ar să bops, ar fi reales ritmul unui atac. Rogurski, și auzi de bătut, ar să bops, izgans, da, ro, iknep, jobi argava, ghetto, asola pe rimtru, tu ar să bops șiși, cargi gagebit, tu ar să bops risc să-ți asumi sau auzi de bătut, tu ar să bops componente, bi, asta sunt crize și cu ea, holbat. Rat, când dă zan, rtulia, amischete, ba, imtru, și ești unul de ghepare, bă, deși în tauș. Unul de grznob de pasoc, izgheblu pas, da, asta și în decu.
Magram rătcu unde am nărul de șegeșin. Nu stăm unde șeiețadu daichmaro. Scuzeți scuza. Și am cunoscut niște grupuri de europeni. Sănătatea și întregul șeiețadu. Mă gândesc să arăt. A idealuri spectacolului sau idealuri rame. Საერთოდ სამყარო იდეალურ სამყარო გულისხმობს უკვე ხელოვნებას აღარ გულისხმობს, იმიტომ რომ ხელოვნების საჭიროებაც აღარ არის შესაბამისად უკვე. დრო ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ მივიდეთ, განვაცხადოთ ჩვენი პრობლემების შესახებ და გადაიჭრას ეს პრობლემები, ხო? როგორც კი სად ამიტომაც ვამბობ, აი კრიზისი ბადებს უბრალოდ ხელოვნებასაც ალბათ. Albat. Ah, idealul spectacol să saubris este cu neagnișnetrom, este adis ceaciui romel șetgeba, peurinați liscan, da, ertis moșla, idzos sunt lianis rhoelas. Es hoarșe idzleba ihos, factori, imistui srom, regisor, matkoa srovara, ar fi mușaweb, am gerat mainz, idealul spectacol. Să ihos rați kneba, ohond artaui sahau, miznat idealul spectacol. Ramat și izleba s-a bolot ca muicul jos isrom, rodzec ideea și vei ara cu srejistor s-a mathon leberom, șekm nas idealul, și izleba isetitul ar gamovides, rogodic șeiezul orom gamosul. Hom, isetul ar bis, eser compromise bis hadon leba. Proșen, mi dihar, magalitate, ai, nu, elementarul s-a chitat, zic, goag, vinde, este digana, te bargo, este digana, ciungo, ca este digana, te bargo. Ჩვენ ყავს ესეთი მსახიობი. Ჩვენ ყავს ხანდახან არის თუნდაც ჩვენ მუშაობ იმ მასალაზე, რომელიც უნდა გააკეთო უბრალოდ. Არ არის შეთვისება. Ხო, მაგრამ მასალასაც ხო ისე ირჩევთ, იცით ბევრი რამ იმის შესახებ, რომელ თეატრში მიდიხართ. Რა თქმა უნდა, ეს განპირობებულია პირველ რიგში მასალის აღება იმ სარეპერტუარო რეპერტუარიდან, რა სპექტაკლებიც არის ეს. Მე ალბათ მომხრე ვარ იმის, რომ თეატრს კონდეს ზოგადად თავისი ხედვა, თავისი კონკრეტული ჩარჩო. შემდეგ იმ ჩარჩოში ხდებოდეს სხვადასხვა ექსპერიმენტები და ასე შემდეგ. დიახ, ეს არის ალბათ იდეალური რამ, თუმცა დღეს ვერ ხედავთ, ნაკლებად ხედავთ ესეთ რამეს. ძირითადად აი ეს ამას ბევრი ფაქტორებია, ხო, ეს მხოლოდ შემოქმედზე არ არის, ეს არის თქვენ თეატრის პოლიტიკის ნაწილი, ხო? აი, რთულია, რთულია. ა, როდესაც მიდიხართ თეატრში, რომელშიც აქამდე არასდროს დაგიდგამთ. ა, რა არის ის, რაც გინდათ რომ თქვენ მიიტანოთ და რა გინდათ რომ იქიდან წამოიღოთ? ა, უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით არის რა მასალასთან გვაქვს კავშირი. Ეს არის ყველაზე საინტერესო, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პროცესი, როდესაც შენ იგებ ავტორის შესახებ და შენ ფაქტიურად რაც კლასიკოსთან მუშაობ, შენ თვითონ მუშაობ მასთან ერთად. შენ გიწევს სხვადასხვა მისი შემოქმედების გაცნობა და უნდა გაიგო როგორ აზროვნებს ეს ავტორი, როგორ აზროვნებს, უფრო სწორად, როგორი გზნობათა ბუნება აქვს მას. აა შემდეგ უკვე ხდება ჟანრის გასაზღვრა ალბათ. Ну, და ძალიან ისე მიუყვები მე ამას. სინამდვილეში შეიძლება ძალიან მე მომწონს პროცესი, როდესაც ყველაფერი თავდაყირა დგება. როდესაც შენ სარეპეციოში შედიხარ და მომზადებული რაც გაქვს, უცებ რა ხდები, რომ მოდი ეს გადავდოთ და თავიდან გავაკეთოთ. ეს არის ძალიან ეს დავარკოთ ექსპერიმენტი მნიშვნელოვანი, ეს არის სწორედ ის აზარტი, რაც ყველაფერი თავდაყირა რო დგება. ეს შეიძლება საინტერესოც კი იყოს, მაგრამ ნუ არსებობს ეს გზები, რომელიც უნდა გაიაროთ. აი ავტორის გაგება გეხმარება შენ უკვე რო განსაზღვრო საერთოდ აი როგორი ბუნება, როგორ და ამის მიხედვით უკვე იქნება ყველაფერი, როგორ მოძრაობს, როგორ აზროვნებს, როგორ რა ფერი აქვს საერთოდ ამა თუ იმ პროდუქტს. ხო, ეს უფრო ატმოსფეროს და განწყობის საკითხია. ვიცით რა, აი ვფიქრობდი, ჩავარდნილი სპექტაკლი. А, албат ყველა რეჟისორს ჰქონია თავის ბიოგრაფიაში ერთი მაინც ჩავარდნილი სპექტაკლი და რა ვნება ეს, რა ტკივილია, როგორ შეიძლება აქედან ამოსვლა. Მე მახსოვს ლანა ხოხობერიძემ ჩვენთან გადაცემაში თქვა, რომ ფერიცვალება ვახსენეთ ფილმი და
complimentis sahet da, tva ro rasa interesua utresu es ro aphasebena films o tavis drozo maqurobelma absolutorat ar miigo es filmi da kinagam kinodan zavedi magis gamo. Nu kide kai ar zavida, kho gauzulo am dartqmas. Es zalyan didi dartqmobia rejisoristvis da nu sarto shemokmedebi adamianistvis. Ravneba es, tumtsa jinsats aghvitsas. Aha. Ai, hlei, se-ți dau ca urul, ca ghișdevit. Ce-au vorbit un spectacol de razgulis, mopt? Ara, când concret un spectacol de razgulis, mopt? S-o gădat. S-o gădat. Mesmis, mesmis. Este... Ești și și hot acolo, pe regisor scolul. Rat cum unde ești instinct, mi-e uit, odi. Tit gadar ce ne scol. Am izgara și arar se bob. Se scolul tu sunt arar se bob des normaluri adam inistu sunt arar se bob des es upscrul tan tamashi. Ho, mi-am gamul zrobit des tan gau să rasne et sport. Ho, mi-am din dau să uam astu arau să odi. Es arar se bob es ase arii subrod. Ai kinus tan gans hoibit tot oportul adar iar ce întâi să acvem. Doroi să mai Ipune bă, drosa da si urță și șeni toalțin, da? Ți-a artul ieru, ești ramă din mețuis mere, bine, da. Reabilitația da ucătă, hă? Tu ceavar da, ceavar da, amă, ireb în bilete bergă, da, am taur, da? Aspectul ăsta, dacă o și rebit, e să-mi băuit. Inus pe uriț lis mere, și el bă, da, vă brundeți, da, mă va cină, tu să o țară. Tumță, tumță, o, tu ești arsebops imedi, rața, arum, da, și arga... Ești arsebops, ertirea, am braga, că șeni tau și, da, arăs, mi-e ore, rugur, ai e stau și rețar, ești gamă, uide tu, ara, ho? Ai, ești tu dalag, da, ești tu zustat, Daci da, aia este idealul spectacolului, mete era pe... Mă gândesc, și eu de proces și mă urăbesc în proces și ei liba, productiv progahtes, pro... Ceaci de sim ca la pot și asta, cu timp, și de gari, cu totul de s-a interesat, să-ți mă sahi, obiți, hăp, sucue, regisorii, scandamul, cu ideea, blotiți, hăp, sucue, comunicație. Mă urăbesc, mă urăbesc, mă urăbesc, Zaldat, ani bizgari, și stau și tu, e strat, e sau țări procese, e martor, odisat, o să te ahmoșe, si se trame, se rămâne, s-ar targi picria, da, e sahiobis, pune băse sari, s-ar regisor, zgan gan scobit, im si hrme și cea, deci rămâne se ce nu tu margac. Da, e martor, arugine pe original, urbe regisor, sunt cam se, e martor, bednieri, odisat, o să Hedorot urmează ce e. Es proces, tu ai mocțon, trandă la veți miuhti, dar mocțon țalia, nu de sați, sahiobi, tu ai ce izleva ramdeni me cuira, ramdeni me tuai mușavet, da, ucep sahiobi, mi-a gneps, ma urebel tan interacții, sa sragațas, la sa tu ai vermi agent. Es praz hoarit, ucep. Regisorul este, da, mi-a ore, cuela regisorul este mocțon, s-a dat sahiobi regisorul este cantavi sub tema. Mă arăt că mi-a dat picior, dar și-l băsmane era din cosra, mi-a dat picior, s-a văzut concurența, arăt se bops, regisorul s-a dat sahi opșor, s-a dat cu cașun gaudivert, cu care m-a urebel tam. Es martla, es traiul sa ertu sa cum e, mai e, mi-a spus, mai era dvrca, m-a mit genie. Vreau da, ak gans hoibe bi arsebus, am o profesie șori, sa ertu regisorul s-a dat sahi opșor, sa ertu didi upscrul. Rumilic, ahmu proc, ari speli ostatopa, ho? Magram, aram, boi, aram, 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 mai întâi să ai tot sacme, să ai un glasul de zrare, să ai tot sacme. Să ai tot sacme, ești un gaudi vart mai curat, bătând de un. Ai să-i zdezi, zici, trare, să tau ergan schoibă, ai să-i reiștor, o premieră, ho? Să repeți o proces și o vădă premieră. O vădă iurat. Da, Ela, patiu sunt regisor, o tu s-armu sa huiti adamiene, bi misugan, sa repeți o, și tu da sa arielo, ta, și s-armu sa huiti mai urebeli, ho? Da, și chiar dacă ne ertăm, am macure băsă da, și să fiu obșor și chiar dacă mediatorii tu dați, tu și n-ar găsesc ovul tu s-ar da gzde ustau, es sau se dar bazi, tilit tu amit. Mașina este albat și în profesie n-acrepătare. Ai, Sahio, sta regisor șoris sub scule, odam. Regisor sta mai urebel șoris, vinaris, da, și mai ca și rebel, ce ai uitat, tu aristoris, aristoare e ca sub scule. Rat cum au dar, este rat cum au dar, este mitor. Ai tu scule și harti, regisor. Ese aris, ese aris, n-am dulat. Cum zivest că are o pașe? Hop, este aris, ești așa, da, concentruă și procesul aris, este rundă. Este o profesie, o profesie, o profesie, o profesie, o profesie,
დანიშნულებები აქვს, ამის არ ვარ შეიძლება. Თუმცა არავინ გარანტიას არ გვაძლევს, რომ ჩემი წარმოსახვითი მაყურებელი საერთოდ არსებობენ. Თუ არ, ხო შეიძლება საერთოდ სულ სხვა გზაზე მიდიხარ, მაგრამ ნუ არსებობს ეს კონკრეტული ასე ვთქვათ მოცემულობა, მიხედვითაც ჩვენ მივდივართ, ხო? Ხო, ხშირად ხდება ესეთი რამე, როდესაც შენ რაღაც აი ესე წარმოგიდგენია და უბრალოდ ინტერაქციაში უკვე სულ სხვანაირ შედეგს ღებულობ. Ეს მე ვიტყვი ტრაგედია არის, ეს საინტერესოა პირიქით. Საინტერესოა და ხო, ყოველდღე პრემიერა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. ეს სარეპეტიციო პროცესი ძალიან გულიმწყდება, რომ მაყურებელს არ აქვს ამის შესაძლებლობა, რომ ნახოს იქ, რაც ხდება. Ხო, ალბათ ეს კონტია ცოდნების საქმეა, რომ ბევრი წერონ ამას. დიდი მადლობა მოგზანებისთვის, საინტერესო მოსაზრებების გაზიარებისთვის. რეჟისორი ავთოდია სამიძე გახლავთ ჩვენი გადაცემის დასმით მონაკვეთის სტუმარი. გადაცემისა, რომელშიც ვისაუბრეთ შემოქმედებით კრიზისზე, ზოგიერთი საკითხი გაცდა აი ამ თემას, თუმცა შემდეგ ისევ მოუბრუნდით. რაც მე მგონი საინტერესო აღმოჩნდა.